მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Დიდი მადლობა ფონდსღია საზოგადოებას ამ შეხვედრის ბრიფინგის ორგანიზებისთვის და პროექტის მხარდაჭერისთვის. Თქვენთვის ცნობილია, რომ ჯერ კიდევ 2014 წელს ეს შენგეხებას ფარგლებში მოწმული იქნა ფარული მოსვენებთან დაკავშირებული რეგულაციების არაკონსტიტუციურად ცნობა, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ თავისთავად დააკმაყოფილა. Თუმცა რეალური ცვლილებები მას კანონმდებლობაში არ გატარებულა. Გასულ წელს ყოველთვის არსებობდა მოსაზრებები იმის შესახებ და განცდა საზოგადოების წევრებს ჰქონდათ, რომ უკანონოდ ხორციელდებოდა მათი მიყურადება და თვალთვალი. Თუმცა გასულ წელს 13 სექტემბერს განხორციელებული ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის, რომელიც ეხება ეწოდებულ კრებსებს და მათში ასახული პირების ორგანიზაციული თვალსაზრისით სტრუქტურიზებულად კარგად აგებული მასალები მიუთითებდა კიდევ ერთხელ იმ მასშტაბურობას პრობლემის, რომელთანაც გვაქვს საქმე და იმას, რომ ამ მოსმენების, თვალთვალის და ინფორმაციის დახარისხების უკან იდგა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. Არაერთმა ადამიანმა მიუმართეთ და მათ შორის მეც, როგორც მსხვერპლმა, რომლის შესახებაც ამ კრებსებში არის ინფორმაცია, გამოძიებას იმისათვის, რომ დაწყებულიყო გამოძიება და შემდგომში ეს გამოძიება ყოფილიყო ეფექტიანი და დროული და ამავდროულად მოითხოვეთ დაზარალებული სტატუსის მინიჭება. Სამწუხაროდ, დღევანდელი მდგომარეობით პროკურატურის მიერ ჩატარებული გამოძიება არ არის ეფექტიანი. Ამის თქმის საშუალებას გვაძლევს ის, რომ არავითარი ინდიკაცია წინსვლის არ არსებობს. Ერთ-ერთი ბერკეტი იმის, რომ მოხდეს რეალურად კონტროლი იმის, თუ რამდენად პროგრესული არის გამოძიება და რამდენად წინ არის წასული არის დაზარალებული სტატუსის მინიჭება, რომელზეც როგორც პროკურატურა, ისევე სასამართლო უარს აცხადებენ. Ჩვენ სხვა შესაძლებლობა იმის, რომ გავაკონტროლოთ ეს გამოძიება რეალურად თავზე არის თუ რაიმე პროგრეს განიცდის, არ გვაჩნია. Ამიტომ მე ამ შემთხვევაში როგორც დაზარალებული ჩემი ერთადერთი მოთხოვნა დღეს არის ის, რომ მოხდეს შეხვედრა გენერალურ პროკურორთან, ჩვენ ვითხოვთ გენერალურ პროკურორთან შეხვედრას, იმისათვის, რომ აგვიხსნას რა ეტაპზე არის გამოძიება და რაიმე პროგრესი აქვს თუ არა ამ გამოძიებას. Მე ვთქვი, რომ სხვა ასევე მსხვერპლებს ამ დანაშაულის საკუთარი მოსაზრებებით მიმართონ, მედიის წარმომადგენლებს და ასევე შემდგომ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს, რომლებიც ყველა ჩვენი ბენეფიციარის ინტერესებს იცავს. სუსის ფაილებით, რომელიც გამოქონდა, ჩვენ გავიგეთ, რომ საქართველოში ყველა ის ადამიანი, რომელსაც შეიძლება გააჩნდეს განსხვავებული მოსაზრება, არის ტოტალური უკანონო ფარული მიყურადებისა და თვალთვალის ობიექტი. ამ ფაილებში არის ათობი ჟურნალისტის ჩანაწერი, რომელიც ეხება მათ პროფესიულ საქმიანობას და ჩვენთვის უკიდურესად შემაშფოთებელია ფაქტი, რომ საქართველოს პროკურატურა ამდენ თვიანი გამოძიების ეტაპზე იმ ადამიანებს, ვისაც უკანონოდ გვისმენდნენ, არ გვეუბნება რა ეტაპზეა გამოძიება და არ გვანიჭებს დაზარალებული სტატუსს. ეს საქმე ასევე ვერ ჩაივლის, რომ თითქოს დრო გავიდა, ჩვენ გადაგვავიწყდა და ამ უკიდურესად მძიმე რეალობის შესახებ არ მოვითხოვთ პასუხებს იმ ადამიანებისგან, ვინც უკანონოდ ახდენდა ჩვენს მოსმენას. Იმიტომ რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში სამსახურიდან გამოჟვენილი ფაილების ერთი ნაწილი მოვისმინეთ, რომელიც კავშირში იყო სასულიერო პირებთან, მაგრამ ჩვენი ინფორმაციით არსებობს სხვა დეპარტამენტი, რომელიც უსმენს სხვა ადამიანებს, პოლიტიკოსებს, ჟურნალისტებს და იქ სავარაუდოდ შეიძლება კიდე უფრო მეტი ფაილი იყოს და მტკიცებულება იმის, რომ ჩვენ უკანონოდ გვისმენდნენ. Ჩვენ მადლობა მინდა უთხრა პირველ რიგში ფონდღია საზოგადოება საქართველოს, რომ მოახერხა იმ ყველაფრის ორგანიზება და მედია კოალიციას და ჩვენ მოვთხოვთ პასუხებს პირველ რიგში საქართველოს პროკურატურას. იმედი მაქვს, რომ საქართველოს პროკურორს ეყოფა გამბედაობა, რომ შეხვდეს ადამიანებს და თავად გვითხრას რა ეტაპზე არის ახლა გამოძიება.
იმიტომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ თემაზე გაჩუმებას, არ ვაპირებთ იმაზე დუმილს, როდესაც ჩვენი პროფესიული საქმიანობა იყო უკანონო მიყურადების ობიექტი, როდესაც მე როგორც საინფორმაციო სამსახურის პროდიუსერი ურეკავდი ჟურნალისტს და ვთხოვდი რომ ინტერვიუ ჩაეწერა ნების მე ადამიანთან, მე როგორც პროდიუსერი ურეკავდი რომელიმე სასულიერო პირს, ან მე როგორც მამა ვაორგანიზებდი ჩემი საკუთარი შვილების ნათლობას და ვრეკავდი მღვდელთან რომ ნათლობის ორგანიზება მომეხდინა. Ჩემთან დაკავშირებით პირადად ისმენდნენ არა მხოლოდ ჩემი პროფესიული საქმიანობისგან გამომდინარე განხორციელებულ სატელეფონო ზარებს, არამედ ისმენდნენ და წერდნენ ოპერატიულ ცნობებს იმასთან დაკავშირებით, როგორ ვრეკავდი რესტორნის მენეჯერთან, რომ ჩემი შვილების ნათლობის შემდეგ მოეხდინა ნათლებისთვის სადილის ორგანიზება და ამასთან დაკავშირებით იწერებოდა სუსში ოპერატიული ცნობა. Ასე რომ ველოდებით თქვენგან გამოძიების შედეგებს და ველოდებით განსასჯელის სკამზე იმ ადამიანების ხილვას, ვინც ეს უკანონობა დააკანონა ამ ქვეყანაში. Მადლობა ინტერესისთვის. ჩვენს მოქალაქეებს მინდა მიმართო, თუ ვინმე ფიქრობთ, რომ ეს თქვენ არ გეხებათ, ძალიან ცდებით, იმიტომ რომ არავინ არ იცის, რა მომენტში დააინტერესებს. ნებისმიერი თქვენგანი ვინმე საშუალო დონის მაღალი დაბალი დონის მაღალ ჩინოსანს და როდის დაიწყება თქვენი მოსმენა, თქვენი თვალთვალი, თქვენი მიყურადება. აბსოლუტურად არაფერში არ ჯდება ის სისტემა, რომელიც ჩვენ დავინახეთ ამ კრებსებიდანაც, იქიდანაც თუ რასაუბრების იმ საუბრების შინაარსიდან თუ რაზე გვისმენდნენ. და ერთი დანაშაული არის ეს და მეორე დანაშაულია, რომ არავითარი რეაქცია სახელმწიფოს ამასთან დაკავშირებით არ აქვს. Ჩვენ ბუნებრივია გავაგრძელებთ კანონით მომიჭებულ ყველა უფლების გამოყენებას ბოლომდე მივალთ ქვეყნის ფარგლებშიც და მის გარეთაც, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს მანკიერი სისტემა, რომელიც ვიღაც გაუგებარი შემთხვევითი პოლიტიკოსების გადაწყვეტილებით მიიღება ხოლმე, რომ როდესღაც ამას დაესვას ბოლო და დაესვას წერტილი. მადლობა. Ჩვენ ვიცავთ 13 ჟურნალის, თუმცა გვესმის, რომ დანაშაულები არის ბევრად უფრო მასშტაბური, რადგანაც ჩანაწერებში, რომელიც ჩვენთვის არის ამ დროისათვის ხელმისაწვდომი, ცხადია, რომ არის არაერთი ჟურნალისტის, პროდიუსერის საუბრები გაჟღერებული. თუმცა ცხადია, კარგად გვესმის, რომ შესაძლებელია იყოს უფრო მეტი ჩანაწერი, ამიტომაც მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ შევახსენოთ სახელმწიფოს, რომ მას აქვს პასუხისმგებლობა, დაიცვა ჟურნალისტები და ცხადია ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ, რომ წყაროებთან კომუნიკაცია არის ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშეშლის ერთ-ერთი სახე, ამიტომაც მიგვაჩნია, რომ გენერალურ პროკურორთან ამაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, რადგანაც ქვედა დონეზე პროკურორებს არ აქვთ ცნობილობა, არ ხედავენ ამას, როგორც ძალიან მნიშვნელოვან და სისტემურ დანაშაულს. Მადლობა ყურადღებისთვის. როგორც ითქვა, ეს პრობლემა არ არის ახალი, წლებია ჩვენ მსგავსი გამოწვევების წინაშე ვართ. ამ კონკრეტულ კრებსებში ფიგურირებდნენ ჟურნალისტები, ფიგურირებდნენ სასულიერო პირები, აქტივისტები, ფიგურირებდნენ ადვოკატები და შეიძლება ადვოკატის კლიენტთან კომუნიკაცია ყოფილიყო მოსმენის საგანი. და სამწუხაროდ ეს არ არის სამწუხაროდ სფერო, ჩვენ ხედავთ, რომ თვითონ შიგნითაც კი პოლიტიკური სპექტრი აი ამ მეთოდებით ცდილობს პროცესების წარმართვას და ამ ლოგიკით, ამ მექანიზმებით იმართება ქვეყანა სამწუხაროდ დღემდე და სამწუხაროდ ჩვენ ვერცერთხელ ვერ ვნახეთ ეფექტიანი გამოძიება, რაც ხომ ძალიან დიდი პრობლემაა, ძალიან მწვავე პრობლემა არის, როგორც ადამიანის უფლებების თვალსაზრისით, ისე ზოგადად პოლიტიკური სტაბილურობის კუთხით. ამიტომაც უბრალოდ შეუძლებელი არის ეს საკითხი ჩვენი პროფესიული თუ სამხალხო ინტერესის მიღმა დარჩეს. ჩვენ ცხადია გამოვიყენებთ და ვიყენებთ ყველანაირ შესაძლო სამართლებრივ მექანიზმს, პოლიტიკურ მექანიზმს ამ პრობლემის უსაგვარებლად და ამისთვის ერთ-ერთი მექანიზმი არის გენერალურ პროკურატურას პროკურორთან შეხვედრის მოთხოვნა სამწუხაროდ მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ვერანაირი სანდოობის მოლოდინი ვერ გვაქვს, არანაირი მექანიზმი აქვს ჩვენ რომ ელექტრონულად ჩავხედოთ საქმეებში, იმიტომ რომ გაზარებული სტატუსები ამ დრომდე ერთ ადამიანსაც კი არ აქვს მინიჭებული, ამიტომაც უბრალოდ არ ვიცით აი ამდენ თვიანი გამოძიება საით მიდის, რა პროცესები ხდება, რა შედეგებს მიაღწია ამ პროცესებმა და ასე შემდეგ. მადლობა. მადლობა ყველას ინტერესის
მისთვის და მე მინდა მადლობა გადავუხრათ ჩვენ კოლეგებს, დაზარალებულებს, რომლებიც დღეს საქართველოს შეკრებილები, მადლობა იმისთვის, რომ დღეს ჩვენ ერთად ვიბრძვით იმ ძალიან დიდ უსამართლობის წინააღმდეგ, რომელიც ჩვენ ქვეყანას კლავაც აქვს, აი ეს უსამართლობა, აი ამ უსამართლობაში ჩვენ ვცხოვრობთ და რომელიც იმ ძალიან სუდი სისტემის გადმონაშთია, როგორც იყო საბჭოთა კავშირის დროს. ჩვენ ქვეყანაში ყველას უსმენენ და ნებისმიერი ჩვენგანი შეიძლება გახდეს აი ამის მსხვერპლი. ის რომ ჩემი სახელი მაგალითად 2020 წლის ფაილებში არ იყო, არ ნიშნავს იმას, რომ 2021 წელს ან 22 წელს არ აღმოჩნდება. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ერთად ვიბრძოლოთ, სწორედაც იმის გამო, რომ სამწუხაროდ მიმდინარე გამოძიება ჩვენ გვიჩენს იმის განცდას, რომ ვიღაცას ხელს აფარებენ და ეს ვიღაცა არის ის მყრალი სისტემა, რომელიც ჩვენ ქვეყანაში უკვე ათეულობით წელია გვაქვს. ამდენად მნიშვნელოვანია, რომ აქ შეკრებილმა ადამიანებმა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ხვალზე იგივე პრობლემა აღარ დამიდგეს ჩვენ და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მოუწოდებ გენერალურ პროკურატურას და კერძოდ გენერალურ პროკურორს, რომ გადაიდგას ამ საქმესთან მიმართებით შესაბამისი ნაბიჯები, ეყოს პროკურატურას გამბედაობა, შეხვდეს დაზარალებულებს, ეყოს გამბედაობა, რომ მიიღოს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, მიენიჭოთ მათ დაზარალებული სტატუსი და სწორი ნაბიჯები გადადგას ამ საქმესთან დაკავშირებით.